მოგოცავთ სიყვარული, სიყვარული და ბედნიერება თქვენ. ეს წელიც მილია და დაგუკნე ყველა წელს მოვლის რაღაც ახალს და მოვლოცავთ ერთმანეთს სანთლები დაიღვენთა თითქოს გაყვა Thank you.
ირგულებ სიმშვიდეა. კატა არც ცოტა. როგორ მეწოდება კატა? რა საბრალოა? არა, ასე არ შეიძლება. რაღაც უნდა მოვიდეს. როგორც კონგია შეცემე, ნამდვილი სამართლო. საწყალი ხო? რამდენში როგორც თავსაზღავს, მაგრამ რაც გინდა, ხოდო, ამ სამართლობას ყველა უნდა მოუ. მომიფიქრებ. რა? კონგია სახლის დაბაგებაში დავერხა. მე Thank you.
Thank you.
Ori, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20, 21, 22, 23, 24, 25, 26, 27, 28, 29, 30, 31, 32, 33, 34, 35, 36, 37, 38, 39, 40, 41, 42, 43, 44, 45, 46, 47, 48, 49, 50, 51, 52, 53, 54, 55, 56, 57, 58, 59, 60, 61, 62, 63, 64, 65, 66, 67, 68, 69, 70, 71, 72, 73, 74, 75, 76, 77, 78, 79, 80, 81, 82, 83, 84, 85, 86, 87, 88, 89, 90, 91, 92, 93, 94, 95, 96, 97, 98, 99, 100, 101, 102, 103, 104, 105, 106, 107, 108, 109, 110, 111, 112, 113, 114, 115, 116, 117, 118, 119, 120, 121, 122, 123, 124, 125, 126, 127